მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ოქროს ტარო. და ალბათ ხვდებით უკვე, რასთან დაკავშირებით უნდა გავშალოთ აი ეს კონკრეტულად ეს დასტა. მე მიყვარს, როცა აი რაღაც წარმატებაზე, ფინანსურ გამარჯვებაზე და ბედნიერების მოლოდინზე ვშლიხომ აი ამ დასტას. აი ამ ასეთი ოქროს ეფექტით, იმიტომ რომ ოქრო საერთოდ ძვირფასია, ხო? ძვირფასთან არის, ძვირფასთან ასოცირდება. სიმდიდრესთან, მატერიალურ კეთილდღეობასთან, მატერიალურ წარმატებასთან, ფინანსურ წარმატებასთან. აი ნახეთ. და მოდით შევეკითხოთ ჩვენს ოქროს ტაროს აი ეს საკითხი, გამარჯვების პერსპექტივა, თუ რამდენად არის გამარჯვების პერსპექტივა, რაც უნდა იცოდეთ, რა მოიჩქარეს მომავლიდან. აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. თქვენთვის იშლება აი ეს ოქროს ტარო. თქვენთვის იშლება და რამდენიმე წუთში თქვენ გეცოდინებათ პასუხი. ტარო გაიშლება ექსპოზიციად და ეს შეკითხვები იქნება: როგორ ხედავთ ეხლა, მეორე თქვენი ჩანაფიქრი, მისი აუცილებლობა თქვენ ცხოვრებაში, მესამე რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი, მეოთხე მიზნის მიღწევის მოახლოვება, შორს არის თუ ახლოს აი ეს მიზანი თქვენგან, მეხუთე თქვენ ამასრულებულ უკვე რეალიზებულ სიტუაციაში, ანუ როგორ ხედავთ უკვე აი ეს რო ასრულდება და თქვენ როგორ ხედავთ აი ამ უკვე რეალიზებულ სიტუაციაში, და მეექვსე სამყაროს თანადგომა, როგორია თქვენს მიმართ სამყაროს თანადგომა. აბა ვნახოთ. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, ჩაიფიქრეთ თქვენი აი რაც გინდათ რომ მოხდეს ახლო მომავალში. დავიწყოთ. ესე იგი, პირველი, როგორ ხედავთ ეხლა თქვენ, მეორე თქვენი ჩანაფიქრი, მისი აუცილებლობა თქვენს ცხოვრებაში, მესამე აი აქვე, ესე იგი, ვინაიდან ამ მეორეში არის ფაქტიურად ორი შეკითხვა: თქვენი ჩანაფიქრი, ანუ როგორ ხედავს თქვენ ჩანაფიქრს, და მეორე მისი აუცილებლობა თქვენს ცხოვრებაში, ან აქვე დავდებ მეორესაც. ესე იგი, მესამე, რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი, მეოთხე მიზნის მიღწევის მოახლოვება, ანუ რამდენად შორს არის ან რამდენად ახლოს არის აი ეს თქვენი მიზანი, მეხუთე თქვენ ამ ასრულებულ უკვე რეალიზებულ სიტუაციაში როგორ ხედავთ, და მეექვსე სამყაროს თანადგომა როგორია. და კარგი იქნებოდა აქ ერთიც ჩაგვემატებინა ტაროს რჩევა. ესე იგი, ტაროს რჩევა იქნება ქვემოთ და სამყაროს თანადგომა ზემოთ. აი ესე გავაკეთოთ. მე7 ჩავამატებ აქ. ჩავამატებ მე7 ტაროს რჩევა. მე7. აი ეს. დავიწყოთ. პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? აქ ჩანს ადამიანი მიზანდასახული, მაგრამ ემოციური. ემოციური ფიქრებით. აგრეთვე იცით თქვენ, რაც გინდათ. პირდაპირ თქვენი გზა გაქვთ არჩეული, ეს უკვე მომწონს, თქვენი გზა გაქვთ არჩეული და პირდაპირ მიდიხართ აი ამ გზის მიმართულებით. ნახოთ აქვე ჩავეკითხოთ გზა, როგორ ხედავს ამ გზას. და მოვიდა გზაც. გზა, რომელიც არის წარმატების მომტანი. ვინც იცის ახლა ამ არკანის მნიშვნელობა, ის მიხვდება.
რომ ეს არის დაკავშირებული მართლაც გზასთან, რომელსაც შეუძლია წარმატების, დიდი წარმატების მოტანა, დიდი გამარჯვების მოტანა თქვენთვის. გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე. მეორე, თქვენი ჩანაფიქრი, მისი აუცილებლობა თქვენ ცხოვრებაში. ჯერ ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, როგორ ხედავს ამ თქვენი ჩანაფიქრს. თქვენი ჩანაფიქრი არის ის, რომ მაგას იყოთ ბედნიერი. არ ვაკონკრეტებ, შეიძლება ის იყოს პირადი საკითხი, შეიძლება იყოს მატერიალური კეთილდღეობა, ზოგადად ვსაუბრობ თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც მიმართულია თქვენი ბედნიერებისკენ. შემდეგ, რამდენად აუცილებელია ეს თქვენ ცხოვრებაში? აუცილებელიც არის და იმსახურებთ კიდევაც. გინდათ გაჩვენოთ? აუცილებელიც არის და იმსახურებთ კიდევაც. ნახეთ, როგორი არკანები ამოვიდა. ამოვიდა ცხრიანის მონეტები და მონეტების დედოფალი. რასაც იმსახურებთ, როგორი ბრწყინვალე თვითონ ფორმატი, როგორ შეეფერება აი ამ ინფორმაციას ისი ბრწყინვალება. შემდეგ მესამე, რას მოგიტანთ ეს ჩანაფიქრი? ეს ჩანაფიქრი მოგიტანთ ენერგიების ხარჯვას. Ну, ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ამხელა წარმატებისთვის, როცა იბრძვის ადამიანი და ამხელა წარმატებაზე როცა ფიქრობს ადამიანი, რა თქმა უნდა, ბუნებრივიც არის, რომ ის ხარჯავს ამ ენერგიებს. ეს იქნება ფიზიკური თუ მენტალურად, იხარჯება მოკლედ ეს ენერგიები, ამ ენერგიებით იკვებება აი ეს თქვენი მიზანი, აი ეს თქვენი იდეა თუ რაც არის, რაც გაქვთ თქვენ ჩანაფიქრი. აი ამ ენერგიებით იკვებება, მაგრამ გადაჭარბებული არ მოგივიდეთ. და ვნახოთ ახლა აი აქვე, აი ამ ენერგიების გახარჯვასთან დაკავშირებით, ნახოთ. ამ ენერგიების გახარჯვასთან დაკავშირებით, ნახოთ. ეცით რა არის, აქ ახლა ნახეთ, ამოვიდა ესეთი სიტუაცია. ძალიან ზედმეტიც არ მოგივიდეთ აი ეს ფიქრები, ეს აქტივობა, რომ არ დასუსტდეთ ფიზიკურად, უბრალოდ თქვენ სხეულს ვნება ზიანი არ მიადგეს. აკონტროლეთ თქვენი ენერგიები, ზედმეტი არ მოგივიდეთ. შემდეგ, ეს იყო მესამე. მეექვსე, არ ერთი წამით, ესე იგი მესამე, მეოთხე, მიზნის მიღწევის მოახლოვება, შორს არის თუ ახლოს? აქ დამჭირდება წრიული ტარო. მიზნის მოახლოვება. თქვენ, აი როგორ გითხრათ, მაგნიტივით იზიდავთ აი ამ თქვენს მიზანს. მაგნიტივით, თქვენია ეს, თქვენეულია ეს, თქვენ გეკუთვნით გესმით? აქ ამოვიდა კვერთხების დედოფალი. ენერგია, ტელეპატიურად, ტელეპატიური რაღაც ისეთი ანდამატივით იზიდავთ თითქოს რაღაც, აი და იცით, რომ აი ეს არის თქვენი და იცით, როგორც მიაღწიო, თითქოს უკვე ნათლად იცით, აი ეს გზაც, ეს ყველაფერი გაქვთ გათვლილი. ძალიან საინტერესოა, ეხლა მე მოვიტან წრიულ ტაროს და გავიგოთ, რამდენად ახლოს არის თუ შორს, აი ეს რაღაცა, ის ბედნიერება, რომელიც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. მოვიტანე წრიული ტარო და აი ამ ტაროს შეუძლია პერიოდების დასახელება, მიახლოვები წყალქვეშა დინებები, აგრეთვე გამოწვევა, რასაც ითხოვს ეს სიტუაცია თქვენგან, ნახოთ აბა. ესე იგი, ეს არის მერამდენე მეოთხე შეკითხვა. მიზნის მიღწევის მოახლოვება, რამდენად შორს არის, ან რამდენად ახლოს არის ეს თქვენი მიზნის რეალიზების პროცესი, რეალიზების წუთები, აი ეს მომენტი გვაინტერესებს ჩვენ ახლა. რამდენად ახლოს არის თუ შორს? ხედავთ ხო, როგორი მრგვალია? თითოეულ არკანს აქვს მნიშვნელობა, ძალიან მიყვარს ეს დასთა. ესე იგი, მეოთხე, მიზნის მიღწევის მოახლოვება, შორს არის თუ ახლოს? მიზნის მიღწევის მოახლოვება. ნახეთ ახლა, აქ გამოჩნდა ესეთი გამოწვევა. თქვენგან,
ითხოვს ტარო. აი ეს ამოვიდა მონეტების დედოფალი. მონეტების დედოფალი თავის მხრივ არის ორგანიზებული ადამიანი, რომელმაც იცის თავისი საქმე, წარმატებული ადამიანი, გონიერი ადამიანი, ჭკვიანი ადამიანი, რომელიც არაერთხელ ყოფილა წარმატებული თავისი არაერთხელ კი არა და უბრალოდ მიდრეკილება აქვს. ყველაფერს აკეთებს და შნო და მარიფათი, ანუ მაგის მინდა დავაკონკრეტო, შნო და მარიფათი აქვს ამ ადამიანს, ნახეთ. აი ესე. და ეს ამოვიდა აი ესეთნაირად, ნახეთ, ამოტრიალებული. ანუ ეს გამოწვევაა თქვენი. გამოწვევა, ანუ თქვენგან რას ითხოვს ტარო? თქვენგან ითხოვს აი ეს მოვლენა, აი ეს ჩანაფიქრი, რომ რეალიზდეს რაც შეიძლება მალე, ითხოვს მეტ აქტივობას, გონიერებას, ჭკუას და ყოველი ნაბიჯი უნდა იყოს გათვლილი წინასწარ. აბა ვნახოთ კიდევ სიჩქარე, პერიოდი. პერიოდი მაინტერესებს მე. პერიოდი მაინტერესებს. მომავლიდან მოდის, კი ბატონო, მომავლიდან მოდის და იცით რა არის უკვე გადმოხრილია აქეთკენ, თქვენი სიხარულისთვის. მოდის თქვენი სიხარულისკენ და სადაც არის მიუახლოვდება, აი ესე ვერტიკალურად სადაც არის დადგება. ნუ ნახეთ. აი ესეა, ხო? აი ესე ემოციები, საციხარულო ემოციები, თქვენი კმაყოფილება და მოდის მომავლიდან. ანუ მომავალი არის მარჯვენა მხარე. მოდის და აი უნდა გაჩერდეს აქ, ხო? მალე იქნება ეს თქვენი სიხარული, მალე მოვა. თან პლუს მონეტების დედოფალიც არის აქვე. აი ნახეთ, გაჩვენებთ ახლა. მონეტების დედოფალი. Ну ეხლა აშკარად უკვე ნათელია რაზედაც გაქვთ ჩაფიქრებული ორი ადამიანი. მაგრამ უბრალოდ მე არ ვაკონკრეტებ. თქვენ თვითონ მიხვდით. ანუ მოდის აი ეს რაღაცა დიდი ბედნიერება. თქვენი დიპლომატიური მიდგომა, ქალური დიპლომატია გამოიჩინეთ და ეს ყველაფერი რეალიზდება. გიახლოვდებათ ყოველ შემთხვევაში ეს პროცესი. და შემდეგ ახლა ვაგრძელებ მეხუთე, თქვენ ამასრულებული უკვე რეალიზებულ სიტუაციაში როგორ ხედავთ? უკვე ამ რეალიზებულ სიტუაციაში როცა იქნება აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, მესამე ადამიანის ჩართულობა ჩანს, თითქოს რაღაცას გარიგებთ ეს ადამიანი, თითქოს რაღაც გვერდში გიდგათ, აი ამ გზასთან დაკავშირებით. ისევ და ისევ ნახეთ, ამ ოქროს დასტაშიც ამოვიდა იგივე. გაიშიფრა თქვენი ოცნება და თქვენი ფიქრები, რაზედაც ოცნებობთ. გაიშიფრა დასტით, ტარომ გაშიფრა. ნახეთ, აქაც და აქაც ამოდის ერთი და იგივე მნიშვნელობის არკანი. ორი ადამიანის ერთად ყოფნა, დაახლოვება, ორი ადამიანის დაახლოვება. ეს მეხუთე, ესე იგი თქვენ ამასრულებულ უკვე რეალიზებულ სიტუაციაში და სამყაროს თანადგომა ვნახოთ ახლა ამ ურთიერთობაში, აი ამ ჩანაფიქრში. სამყაროს თანადგომა ასეთია, რომ თქვენ დალევთ შამპანურით შევსებულ ფიალას, ეს არის უკვე გამარჯვების ტოლფასი არკანი. აბა ვნახოთ კიდევ დამატებით ინფორმაცია. ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში ძალიან მალე და ამოდის აი აქ ძალა, გაძლიერებული ჩანხართ. გაძლიერებული მთლიანად აკონტროლებთ სიტუაციას, გამარჯვებული ხართ და ადამიანს თუ ადამიანებს თუ სიტუაციას ყველაფერი აი თქვენ შეგიძლიათო თქვენ ჭკუაზე წარმართოთ. Ну რაღაცნაირად როგორც მაგიური ადამიანი, აი ისე ჩანხართ. მოკლედ, აი აქ ჩანს თქვენი გამარჯვება თქვენი რაღაც აი ბუნებრივი რესურსებით, იცით? ეს არის გონიერება, ეს არის ბუნებრივი რაღაცა მაგიური ტელეპათიური უნარები. აი ამ ყველაფერს იყენებთ, რომ გამარჯვებას მიაღწიოთ. და ძალიან ბუნებრივად, იცით, რაღაც აი უნარჩვევები გაქვთ, რაღაც ბუნებრივი ისეთი, რომ თქვენ თავიდან ბოლომდე აი აღწევთ აი ამ თქვენს ჩანაფიქრს. და ვნახოთ, აბა წრიულ ტაროს შევეკითხოთ საბოლოოდ.
სამყაროს თანადგომა რამდენად არის თქვენკენ. Каргит, модит, ак гавчертет, имитору ак имдени карги бедниери да карги арканеби амовида, ром амазе аруна гамахвилдес урадхеба. Ошен тхуаши эхла аметапсе. Шейлиба ай эс хелшецкоба, ром гзидан модис бедниереба, да тхуен шана пиксац ахцевт, дзален исев, тхват адвилат, адвилат. Თქვენ შეგიძლიათ აი ამ სიტუაციის თქვენ შუაზე მართვა და სამყაროს გიწყობთ ხელს. მაგრამ ოი, აქ ტაროს რჩევა დამავიწყდა. აი ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა რომ არ გადაამეტოთ ემოციებს, არ გადაამეტოთ რაღაცა, რაღაცა გადამეტება ჩანს აქ. არ გადაამეტოთ, ესე იგი, ნახეთ. Мокрет ак амудис киде параллелур режимში გამაფრთხილებელი არგანები რომ ზედმეტი არ მოგივიდეთ. Арц манипуляция, арц телепатиურად თქვენი რაღაც ზეგავლენის მოხდენა სიტუაციაზე თუ ადამიანებზე და арц გადაჭებებული, დაჟინებული ტოლვა, აი ამ თქვენი რაღაცა ჩანაფიქრის მიმართ. გაყევით გზას ჩეულებრივად, арц ნელა და арц ჩქარა, რო იტყვიან იჩქარეთ ნელა. Да твитон мова тавис дрозе ყველაფერი. Гесмит, арецадот რომ ვიღაცის თავისუფლების, ასე თქვა, შეზღუდვით თუ ვიღაცის დამცირებით თუ ვიღაცის დაჩაგვრით მიაღწიოთ აი ამას. Ეს арецадот. Ар даушват ასეთი რაღაცა. ზოგიერთი მაგალითად მოქმედებს ისე, ოღონდაც თვითონ გამოიმარჯოს და ის არ დაეძებს თუ აი ამ თავისი ნავიჯებით ვიღაცას დაუშვათ გულსკენს ან აწყენინებს ან რაღაცა. Თქვენ არ დაუშვათ ასეთი რაღაცა, თუ გინდათ რომ შეგერგოთ აი ეს თქვენი მატერიალიზებული სურვილი, რომელიც აქ ჩანს. მიხვდით ხომ რასაც ვამბობ? Ხო, აქ არაერთი არკანი ამოვიდა წარმატების. Ай магалтат эс эс эсэц, რომელიც მიანიშნებს, რომ საკმაოდ ძლიერი ადამიანი ძანდებით. Საკმაოდ ძლიერი телепатиურად, თუნდაც ბუნებრივ მაგიურად. Да თქვენ შეგიძლიათ, რომ აი ამ ჩანაფიქს მიაღწიოთ. Нахет. Ам гашлаში ამოვიდა 4 უძლიერესი არგანი. Ერთგვარი პროგრამა. Ertgvari programa amovida shegizliat vai es archans kho ai nakhet shegizliat es daskrinot sheinakhot tkvenia es programa tkvenia es informatsia ti tsamdes mishlis khas ai ai es vtkat ai es და სკრინეთ შეინახეთ ეს თქვენი როგორც დამხმარე პროგრამა, ეს როგორც თქვენი დამხმარე პროგრამა და როგორც გამაფრთხილებელი პროგრამა გაჩვენოთ ისიც. მოდით არ გვინდა იმას არ გაჩვენებთ, იმიტომ რომ სიტყვითაც უნდა გაიგოთ არა, გაითვალისწინეთ ეს რჩევები ტაროსგან, რომ არ გადაამეტოთ აი ამ თქვენი რაღაც მიზანს, იცით, არ უნდა გზა და გზა არ უნდა აწყენინოთ ადამიანებს, ოღონდაც თქვენსაც მიაღწიოთ. აი მაგისი თქმა მინდა და ამას გაფრთხილებთ ტარო. გადამეტება არ დაუშვათ. ბუნებრივად გეკუთვნით, მიიღეთ კი ბატონო, შეირგეთ, მაგრამ ძალადობრივი გზით, ძალადობრივი გზით არ შეიძლება, არ ვარგა ხო, ეს რაღაც არასწორი იქნება. ამიტომ გაითვალისწინეთ აი ესენიც. Დიდი მადლობა, ჩემო კარგებო, რომ მიყურეთ, რომ იყავით ჩემთან ერთად. რომ იყავით ჩემთან ერთად და მინდა წარმატებული არკანი გაჩვენოთ და ასე დავასრულოთ. სათიყო. ესე ჩამეთ.
აი ეს კიდევ იყო მოკლედ საწავიდა ის ზალა მოკლედ ალაზაღა და ფარჯავი ხო დროს თქვენ ისედაც უკვე დასკრინეთ ის 4 არკანი რომელიც უკვე მიანიშნებს თავის მხრივ რომ თქვენ მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს გაითვალისწინებთ ტაროს გაითვალისწინეთ ტაროს რჩევებით წყალქვეშა დინებები არსებობს აი ამ გზაზე დიდი მადლობა რომ მიყურეთ დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ დააწყაბეთ ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის ტაროსთვის ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის რა შეეხება ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა შეგიძლიათ დამირეკოთ 599-777-343 ვიმეორებ 599-777-343 დამირეკეთ და მიმესიჯეთ დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით ნუ გამოტოვებთ შანს როცა უნდა იცოდეთ როგორ მოიქცეთ რა უნდა გაითვალისწინოთ ასეთ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ჩანაფიქრის წარმატებულად მიღწევაში მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, ღვთისმფარველობა და თქვენი ჩანაფიქრის მშვიდობიანად ასრულებას გისურვებთ. ღვთისმფარველობა თქვენ და მომავალ შეხვედრამდე.